მოკლედ მოგესალმებით მეგობრებო ყველას და ძლივს მეგობრებო, ერთი წლის შემდეგ დავბრუნდი და ვაგრძელებთ ბიზნესმენის ცხოვრებას, უკვე მე მგონი მეოთხე სერიაა თუ არ ვცდები და მოდი ჩავჯდეთ ჩვენს მანქანაში და წავიდეთ აბა მოვინახულოთ ჩვენი ბიზნესი. ვაიმე ერთი ტემი გავიტანე რაღაცეები და ჩავიდეთ მეგობრებო. ნუ თქვენ თუ გითხარით წინა ვიდეოში არ ვიცი, მაგრამ უნდა ვიყიდო მეგობრებო სასტუმრო, ვინც არ იცით, ანუ წინა ვიდეოს გადახედეთ, უყურეთ და უნდა მეყიდა წინა, ანუ უნდა მეყიდა სასტუმრო, ხო და ამ ვიდეოში უნდა ვიყიდო რა, მოკლედ, აი ესეთი თოვლია მეგობრებო. მოკლედ ახალი წელი ახლოვდება, თითქმის უკვე ხვალ არის და გილოცავთ დამდეგს და წავიდა. ვაიმე ეს მანქანა ცოტა დრიფტავს, ნუ ბიზნესმენის კი არის, მაგრამ მაინც არა უშავს. კარგი, შევუხვიოთ, მოდი აქეთ და აგერ არის ჩვენი სასტუმრო მეგობრებო, აი როგორ მოურთიათ. აბა თუ მოგწონთ, აბა დაწერეთ კომენტარებში. აი ცოტა საიდან წავედი, ხო? აქედან არა. აბა როგორ მოგწონთ მეგობრებო, ერთ წუთით, აი ესეთია რა. მოკლედ. აი ესეთი რაღაცეებით მოურთიათ. რაღაც ნათება აქვს და რაღაცა და აი გვერდიდანაც იქით არის რესეფშენი უკვე და აი ეგეთ ესენი დაურგიეთ სილამაზისთვის, იქით თოვლის ბაბუა და რაღაცეები. ერთ წუთი მეგობრებო, მყიდველს უნდა დაურეკო. აილო, სასტუმროს თქვენ ყიდით? კი, დიახ. მოკლედ, რამდენში ყიდით? რავი, ჩემო კარგო, 150-ში მოგცემ, 150 000-ში. 150 000-ში. მე მგონი გვაწყობს, იცით? კი, მგონი კაი სასტუმროა და რავი, რაღაც ხო, კი, თან კაი მუშაობაც იქნება, კი. კი, გვაწყობს, ახლავე გადმოგიდით ხო? თბილისი თუ საქართველო? საქართველოზე. აჰა. გამო ჩაგირიცხეთ. ნახვამდის, წარმატებები. ნახვამდის. მოკლედ მეგობრებო, ხო, აი ეს უნდა გავაქირაო ეხლა მეგობრებო, ეს ჩვეულებრივად უნდა გაქირავდეს. ეტყობა თანამშრომლები შესვენებაზე არიან გასული, იმიტომ რომ აქ არავინ არ არის და ალბათ მოვლენ მეგობრებო ნელ-ნელა კლიენტები და რა ვიცი, ვნახოთ რა. ასეთი მეგობრებო ლამაზი ის არის ეზო. და რა ვიცი მეგობრებო, აი ეს უნდა ესე იგი ეს ქირავდება მეგობრებო და ჩვეულებრივად აქ მოვლენ ადამიანები და აიღებენ ნომერს და ჩვეულებრივად რა როგორც სასტუმროა ისე. ეს ვიყიდე რა. მგონი მეგობრებო, კაი ფასად ვიყიდე, აბა შემიფასეთ როგორ მოგეწონათ რა. ეს კაი სასტუმროა კი. კაი სასტუმროა. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენ აქირავებთ სასტუმროს? დიახ, მე ვაქირავებ. ის ლოკაცია ჩამიგდე და 5 წუთში მოვალ. კარგი, ახლავე. აი, მაგალითად ერთ კლიენტმა დარეკა. ალბათ ჩემთან, იმიტომ რომ ეხლა რო ვიყიდე. ეგ არის. ჩაუგდე და ალბათ მოვა ეხლა და რავი შეხედოს სასტუმროს და. ხო, აი მოვიდა. უკუნან დამადრე. მოკლედ თქვენ ხართ? დიახ, მე ვარ. აი ესეთი სასტუმროა, მოკლედ შედით იქით და ნომერი ალბათ დაჯავშნული გაქვთ, ხო? თუ არა? არა, ერთი ნომერი მინდა ავიღო. აი კაი ნომერი, ჯაკუზიც რო ქონდეს თბილი, კაი. კარგით, მაშინ მესამე სართულზე უნდა ახვიდეთ იქით, აი. რა ნომერია? 290 რა? 232. წადი და იქით დაგხვდებიან მაღლა რესეფშენში. მოიცეთ. დიახ. კარგად. ნახვამდის. კარგით მეგობრებო, ჩვენ წავიდეთ ერთი და მანქანა დამემტვრა თუ რა არის ეს? თან გასარეცი მყავს. წამო ბარემ გავრეცხოთ და გავაკეთოთ მანქანა. მე მგონი მეგობრებო, კაი ფასად ვიყიდეთ და ძალიან კაი ბიზნესია. უკვე დაჟე ვიღაცეები მოვიდნენ და სადაც მე ახლა არ დავინახავ, კიდე რამდენი მოვა. მოდით აგერ შევაკეთოთ ეს მანქანა და ეხლა სხვა დროს გავრეცხავ ოღონდ. კაი. ესე ჩვენივრად დრიფტავს, ესე რომ იცოდეთ. კაი, მოდი მეგობრებო, შევუაროთ ეხლა ჩვენს ბიზნესს, რა ხდება, რა შვებიან და. ხო, ვინც არ იცით, აი ეს თოვლის ბაბუები დაუდგიათ აქ. უი, რამხელა თოვლია ნახე, მანქანებზე არის, რამხელა თოვლი დევს მანქანებზე. ხო, მეგობრებო, აი ეს არის და. აი ეს სასტუმროა, აგერ ვიღაც ელოდება დაჟე გარეთ, კლიენტია და მოკლედ მეგობრებო, დღეისთვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა. ასევე მეგობრებო, გამოიწერეთ აღწერაში მოთაგული არხი. და ალეც ძალიან კარგ ვიდეოებს იღებს, ალეს ცხოვრება, პოლიციის ცხოვრება და ასე შემდეგ, მეგობრებო. დალაიქეთ მოკლედ ვიდეო, გამოიწერეთ ალეს არხიც და ჩემი არხიც და მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, ნახვამდის.